Луиза Мутошвили, банкесис, сатемо организацис, тамждомаре, шемогвиртеба, пирда пиретерши, сагамошвидобиса, арвици, гесмодат туара, чуени саубари, маграм тема гасагебия, разец саубробт, эсарис, русули канондеблоба, ромлис данергуасац, хелисуплеба, сакартвелоши, цдилобс, кушени годзалия, хмауриани, дре, Сакартвелос парламентши активурбнен рогорц политикосеби, а севе самокалако секторис зармомадгелеби. Гачвена туара гушиндел мадгем ис ром сазугадоеба ар шеегуеба, имас рац ахла хтеба ром асети канонебис мигебас ар даушвебс да цин агудгеба квела сашуалебит. Могесанобит первый рикши, мивесанобит смагорфуц. Диди мадлоба моцовистус, гониаро дрес. Исерогозара строспол, сагаца орицрисканмолобаши, коканаши мемдинари рагаца политикур процессебзе, амаведро сагаца гаркол канонебзе, ромеса чуэн вигебдит, мачорис монацелеобитан, ар монацелеобит, коньяро дрес, цар моудгела диди гамуцовис цинашидгас. Ара политэлита, ан ара ромелиме социалуру джгупи, тундат самокалако сектори, чуэн куэлла титул мукалакистуис цгдеба дзалиян мишоловани сагитхи. Рачи хэба болу дгэбши, гансакутрабит гушин, ганвитарэбул мамоуленевма, хо ик цармоудгенелия, хо ра регалияса царунда цармоудгенда, вин царунда ико адамияни ромелиц ухуребам, рагаца агдебул да дамцинав дамукидебулебас, им адамиянебис мимарт, винц реалурад бутвалебит ицав замкэгнес Европу мумавас, да мачорис чуэни кэгнес арчеванс, хо тавис дрозе. Евроатлантику фокусировавшись на теории небес, да мачорис дасал ургеле бугире буле бебис, да ужот датсвас, чуен дасал эти нацели вигавит, да дрес зален цалсаха арчевания картули сазогадобис, ара картули сазогадобис, ойла им адамимис ромели цхоруб сакартулуши, хо, ме конкретула царму адген, ара доминантур, религиур да этникур чхуб, сам кэкнес мулакалакес, эс кэканарис чеми сапшобло, Ше сабаби са чемпи залием нишолованија која из каном проекти ромеса цега бе нам која наши гушинделма дамок иде булебам да арамат гушинделма дамок иде булебам чуен мас шемде грацес каном проект арацам каном проекте дајц помушаоба залиян активура двар чартулеби ам процесепши да мачорис која за диди гамоцој варацм гонија родгес гуидга есари ушуалот сазогадоебис Чува улебривот ригити адамијане би старцмуне ба имаши матам де гасаге би мат туи смартиви енит мит ана им даушат зијанис разијан сацес кани Хай Калвато Луиза, сторет еса китхи ма интересепс, еша китхуа унда даме суада, тко ену кое гарко уцила тамас шехет. Рогори шеидзре ба икос и смартиви гзавни лебиро мартла хвеласт виз гасаге би гахтес. Ай рогор пикропт, тко ен ра ари саткмели сазугадоебисту Из да рогорари саткмели. Чуен вици тром асети типис канондеблоба саболо джамши мидис мартла физикур пиребамде, конкретул адамијанебамде, а из киара виц ара сам тавробо секторшија, ан медијаши мушаобс дрес ара. Русетис магалити гуакс, садац конкретул адамијанебс. Фейсбукзе арше удзлијат маркиребис гареше дацерон статуси, ром хвела пери аптијакши ром шедијан, да гадај рагаца сихидијан. Исицки, ту уцхоели агенти сахели куја, исицки унда аитвиртос сајдзе. Та нахос хвелам пиради информација адамијанебис. Арис ес сашинели стигма. Та арис раткма унда самартлебриви, асеги чаримеби да сисхли самартлис данашаули имгуари, ромелис патим робасац итуалицинебс. А ес реалоба русечи да эрти-эрчи ес гадмоди сакартвелуши. Ано рогор унда авухснат сазугадоебас кидев, схван Наират, ром матуис ес проблема гахтес туалсачино. Нафет, чуен болоцлебис ганмалобаши ძალიან каргат вицит, заушат ра дамокидебулеба конда арасам тавробо секторис мимарт, зогадат политикор тавробас. Политикор тавроба арасам тавробо секторс ганихилавда рогорц даушат опозициас, да зогадат критикули адрес мимарт хелисуфлебис дамокидебулеба, эс чуентвис арари уцхо сакитхи, мачорис чуени уахлеси историйдан да боло рамодениме цлидан араэрти факти метколебс хо амазе. Зустад эгарис, ушуалот ситуа агентзе, цхо чуен орд ост сабчота сазугадоеба,
რომელსაც ძალიან ძიმე ისტორიული მეხსიერება გვაქვს ამ მიმართულებით დარჩენილი. Та агенти ჩვენ ვიცით რომ პირდაპირ დაკავშირებულია ჯაშუშთან ევროპაში ამერიკაში ამას შეიძლება სულ სხვანაირი კონტექსტი ქონდეს და ჩვენს მეხსიერებას გულისხმობ გამოდის რომ ის ადამიანები რომლებიც წლების განმავლობაში ზუსტად იმ მოწყვლადი ჯგუფებისთვის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი სერვისების მიწოდებაში მუშაობდნენ ხო ზუსტად მოცხური მის ანუ ფინანსების დახმარებით ხელშეწყობით მხარდაჭერით ხო ეს ადამიანები გამოდიან და არის სიტყვა ჯაშუში ძალიან ძიმია რომელსაც ჩვენ ავტომატურად ვაკავშირებთ აგენტთან მეორე მაგალითად აიუშიცის სკრინინგ პროგრამა ხო რომელიც უფასო პროგრამა გვაქვს სახელმწიფოს გამოდის რომ ჩვენ ამითაც ვერ ვისარგებლებთ უამრავი სოციალურად მოწყვლადი ჯგუფი მათ შორის ქალები მათ შორის მარტოხელა დედები მათ შორის რელიგიური უმცირესობები აი მაგალითად რელიგიის თავისუფლების საკითხი ხო ჩვენს ქვეყანაში გამოდის რომ ეს საკითხები თავიდან ბოლომდე გადაიხედება მარტო პანკისის ხეობაში მე რომ კონცენტრირება ხეობაზე გავაკეთო ხო უშუალოდ ჩემს ველს ბოლო 20 წლის განმავლობაში წარმოუდგენლად დიდი ფინანსური რესურსი ჩაიდო ასობით ადამიანმა იხელმძღვანელა კერძო გრანტით, ბიზნეს გრანტით, ასევე 10,000-ობით ადამიანი გადამზადდა სხვადასხვა მიმართულების ცნობიერების ამაღლების კუთხით მიმართული დაუშვათ ტრენინგებით და მე ძალიან ამაყივარ იმით რომ დღეს თუ ჩვენს ახალგაზრდებს უშუალოდ ქის ახალგაზრდებს რომელთა მშობლიური ენა არ არის ქართული რომლებიც არ არიან დაუშვათ რელიგიის დომინანტური რელიგიის მატარებლები მათ თანაბარი კონკურენციის გაწევა შეუძლიათ ჩვენ საზოგადოებაში გამოდის რომ ის ადამიანები რომლებიც ინტეგრაციის პროცესის ხელშეწყობისთვის მაშინ როდესაც ეს პროცესი ცალმხრივად იყო ვინც წლების განმავლობაში ამას მუშაობდით ჩვენ ვინ გამოვდივართ ხო? კარგი, ლუიზა, აი ერთ საკითხს მინდა შევეხო, მე მგონია რომ ახლა რა პროცესი წმიდის, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი პროცესია, გულისხმობ არასამთავრობო სექტორისთვის. იმიტომ რომ საზოგადოებაც მაგალითად არასამთავრობო სექტორს ხანდახან, ან არ ვიცი, ზოგი როგორ აღიქვამს მაგალითად მართლა იმ რამდენიმე ორგანიზაციას, რომელსაც ყველაზე ხშირად ხედავს ტელევიზორში, ვთქვათ, პოლიტიკური საკითხების, ეკონომიკური თუ ასე შემდეგ კომენტირების დროს. შეიძლება მართლა ეს გონია ვიღაცას არასამთავრობო სექტორი, რომ აი რამდენიმე ორგანიზაცია არის მხოლოდ, რასაც ხელს უწყობს აი ამ პროპაგანდას ქართული ოცნებას. მაგრამ აი ახლა ხედავს მე ამ გადაცემაშიც და ბევრ სხვა გადაცემაშიც. გამოდიან ადამიანები, რომლებიც ყვებიან, რომ ისინი არასამთავრობო სექტორში მუშაობენ, რეგიონებში თუ დედაქალაქში და აკეთებენ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს უკვე ათეული წლებია და ფართო საზოგადოებამ ამის შესახებ არ იცის და ამის შესახებ ახლა ხდება თანდათან ცნობილი. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თავად არასამთავრობო სექტორისთვისაც, ჩემი აზრით, აი ახლა რა პროცესიც მიდის. გვითხარით ამის შესახებ თქვენი აზრი და შემდეგ დაგემშვიდობებით. ძალიან კარგად აღნიშნეთ, რომ რაღაცა ზოგადად საზოგადოებისთვის ის ვინც ყველაზე აქტიურად ჩანს ის ორგანიზაციები, ანუ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებსაც ეთმობათ მაგალითად ცენტრალური მედია საშუალებები საეთერო დროც მათ შორის ხო სხვადასხვა საკითხებზე და ისმის მათი ორგანიზაციის სახელები, ჩვენ ვიმახსოვრეთ ამ ორგანიზაციებს, მე ვიცით ორგანიზაციები, რომლებსაც უფრო მეტი ფინანსური მხარდაჭერაც მათ შორის უფრო მეტი რესურსებიც ქონდა გარკვეული დაუშვათ გადაწყვეტილებების არა სერვისების მიწოდების კუთხით ამ ორგანიზაციების მიმართ რა დამოკიდებულება ქონდა პოლიტიკურ მთავრობას, მაგრამ ჩვენ არ უნდა დავაგვავიწყდეს ერთი რაღაცა რომ რეგიონებში წარმოადგენთ ბევრი არასამთავრობო მუშაობს და რეალურად ეს არასამთავროებები ფარავენ იმ საკითხებს, არიან ხარდამჭერები იმ სოციალური პაკეტების თუ სერვისების მიწოდების, რაც რეალურად სახელმწიფოს არ გააჩნია. იმიტომ რომ ჩვენ თუ ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება ყავს დღეს, ხო, ეს ზუსტად არის სამოქალაქო სექტორის დამსახურება. რომ არა სამოქალაქო სექტორის ბოლო წლების ამდენი კოლოსალური ძალისხმევა, ხო, სამოქალაქო საზოგადოების განვითარების კუთხით მიმართული, ჩვენ არ გვეყოლებოდა ესეთი აქტიური თუნდაც ახალგაზრდები ხო და ბოლო წლების აქციებმა ეს ძალიან კარგად გვაჩვენეს, ხო, ის უშიშრობა და მათ შორის პრინციპულობა, რაც ჩვენ გამოვიარეთ. ისე რომ მე პირადად, როგორც რიგითი მოქალაქე, როგორც რიგითი ადამიანი, რომელიც სადღაც 10 წელია მუშაობს სამოქალაქო სექტორში,
Арасодес арчемцхება, გინდა დღემდე მომნიშნონ აგენტად, იმიტომ რომ მე ჩავთვლი, რომ თუ კი ესე მოხდება, მაშინ ძალიან დიდი აღიარება მოხდება იმ საქმის, რასაც მე ვეცდები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ლუიზა მუთოშვილი, პანკისის სათემო ორგანიზაციის თავმჯდომარე, ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში.